მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 2-ზე. Მე ვარ ლამ ციკლაური ვარ. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. Სახელისუფლებო გუნდი რადიკალების მხილებას განაგრძობს. ოპოზიციის წინააღმდეგ მართველი გუნდის მტკიცებულებები პროკურატურაშია. Უარგუმენტო რადიკალური ოპოზიცია გამოძიებასთან არ თანამშრომლობს. Premierul Irakli Kobakhidze საქართველოს დიპლომატიური კორპუსის წევრებს დიპლომატის დღეს ულოცავს. Მთავრობის მეთაური დიპლომატებს მადლობას უხდის გაწეული საქმიანობისა და პროფესიონალიზმისათვის. Საქართველოს დიპლომატიური კორპუსის წევრებს გილოცავთ დიპლომატის დღეს. Ჩვენი სახელმწიფოს ეროვნული მიზნების რეალიზებაში თითოეული დიპლომატის შრომას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. Მადლობას გიხდით გაწეული საქმიანობისთვის, პროფესიონალიზმისა და პატრიოტიზმისთვის და გისურვებთ წარმატებებს თქვენს საპასუხისმგებლო საქმიანობაში. Სახელისუფლებო გუნდი რადიკალების მხილებას განაგრძობს რადიკალური ოპოზიციის წინააღმდეგ მართველი გუნდის მტკიცებულებები პროკურატურაშია. Სახელისუფლებო პარტიამ საგამოძიებო უწყებაში კონკრეტული სქემა წარადგინა. Მართველი გუნდი კოლექტიური ნაცმოძრაობის მანიპულაციაზე საუბრობს. Მიზანი ქართული ოცნების ამორჩევლებისათვის ხმის მიცემის პროცესში ხელი შეშლა იყო. Არაერთი ფაქტი არსებობს იმის დამადასტურებელი, რომ რასაც კოლექტიური ნაცმოძრაობა ქართულ ოცნებას აბრალებს, ამას აკეთებდნენ თვითონ და მერე ცდილობდნენ, რომ ხელი შეეხოცათ ქართული ოცნებისთვის და ცენტრალური საარჩევნო კომისიისთვის. Ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ერთ-ერთ ოლქში, სესტაფონში გაუქმებულიყო გადასატანი ყუთის შედეგები, როდესაც ისინი დარწმუნდნენ ალბათობის მაღალი ხარისხით, რომ ძირითადად ქართული ოცნების მხარდამჭერები აძლევდნენ გადასატანი ყუთით მხარს და ბევრი იყო ადამიანების რაოდენობა, მათ უბრალოდ ხელი არ მოაწერდნენ სამომრჩევლებს და ამის შედეგად გაუქმდა მთლიანად გადასატანი ყუთის შედეგები. Რა არის ეს თუ არა მცდელობა, რომ ქართულ ოცნებას მოპარონ ხმები? Თურმე პერსონალურ მონაცემებს ეს ადამიანები უკანონოდ ამუშავებენ. Სერიოზული ფაქტები წარმოადგინა მართველმა გუნდმა, როდესაც ქართული ოცნების სამომრჩეველი გადამისამართებული იყო სხვადასხვა პარტიებში იმიზნით, რომ მათ ეს არ ცოდნოდათ და ვერ მიიღოთ არჩევნის მონაწილეობა. Ანუ ხმები ქართული ოცნების დაიკარგა, მაგრამ რა თქმა უნდა ახლა ეს შედეგს ნეგატიურადაც ვერ ცვლის, იმიტომ რომ იმდენად მყარად არის უკვე განსაზღვრული უპირატესობა ქართული ოცნებისა, რომ რა თქმა უნდა ერთი და ორი შემთხვევა შედეგს ვერ შეცვლის, მაგრამ რა თქმა უნდა ასეთი მცდელობა არის დასჯადი და საგამოძიებო ორგანოებმა ის უნდა შეისწავლონ. Radicalurii opoziția gămuzie băstana artanem șomlob sau probe nărcenobiz găcalbe bism tkitse bule baze tumța concretica ucirt. Gheorghe Vașadze, cronici șeki tkhobiz gaurbiz, jurnalistki tavses khmis. Kargat gaakhile toalebi. Tu tikhushivit, erti da igive, kitkhvas 5 dghe nu imeure. Shemdegi kitkhva. Shemdegi kitkhva ekhla tu sheileba. Როგორც კი საჯარო ცნობილი გახდება, დანაშაული ვალდებულია პროკურატურა გამოიძიოს ის. Რა უნდა მიუტანოს? Ვინ უნდა მიუტანოს? Თვითონ უნდა მომიტანოს აქ ის მტკიცებულები, რომელიც დანაშაული ნებისმიერი ჩვენება გამოკითხვის დროს იქნება თუ დაკითხვის დროს ყველაფერი იწერება, ბურცელზე გადადის და თითოეული ადამიანი პასუხისმგებელი ხდება თავის სიტყვაზე. Ამისი ეშინიათ, იციან რომ ტყუილები არ გაუვათ საგამოძიებო ორგანოებთან, მაგრამ ქართულ ხალხს აკადრებენ ათასგვარ ტყუილს, ათასგვარ დეზინფორმაციას. Რატომ ხდება, რომ როდესაც მაგალითად ზურა გირჩი ჯაფარიძე, მაგალითად გვარამია, თვით საქართველოს პრეზიდენტად წოდებული სალომე ზურაბიშვილის ამტკიცებდნენ, რომ შეუძლებელია ელექტრონული ხმის დაცვის სისტემის ფონზე არჩევნების გაყალბება და ქართულ ხალხს მოუწოდებდნენ, რომ არჩევნები თანამად მიიღოთ მონაწილეობა. Როდესაც ვერ მიიღეს ის შედეგი, რასაც ასე მოელოდნენ ისინი და თავიანთი პატრონები, როდესაც ქართულმა ხალხმა მათ უარი უთხრა როგორც აგენტურას და ქართულ ოცნებას დაუჭირა მხარი, შემდეგ აღმოჩნდა, რომ თურმე ეშმაკი იყო ჩაბუდებული ამ ელექტრონულ აპარატებში, თან ეს ეშმაკი რუსი აღმოჩნდა, რომელიც თურმე 504-ან შლიდა და მხოლოდ 51-ს აფერადებდა. აი ამ ყველაფერს ოცნებობენ, რომ ქართულ ხალხს დააჯეროს, მე ვარდებიან ისეთ უბედურ მდგომარეობაში, რომელსაც ახლა უყურებთ ჩვენს მათ ტელევიზიებში. Podbeli episcoposi მეუფე იაკობი ამბობს, რომ 26 ოქტომბერს მოქალაქეებმა საკუთარი არჩევანი ომსა და მშვიდობას შორის გააკეთეს. Მღვდელმთავარი ოპოზიციას პარლამენტში შესვლას და არჩევნების აღიარებას ურჩევს.
Pe Ucrainis prezidenti, ASV europeni lideri biga critica, Budvelma episcoposma i saubra, cuernișii de sacme epșicarevase. Rogors Mohta, Rogors Gaiho, Zalta Balansi. Absolut urad meu picroprom, sorry Balansia, ceas arcevnebze, ragas pretenzie biga uștat, șigni tu garet. Ai garet avigot Moldova, cam o vide magati prezidenti da. Ჩვენს არჩევნებზე რაღაც ათქვა. Შე გაჭირებულო, შენ გაჭირებია, როგორ ჩაატარე არჩევნები. გამოდის ამ წინა დღეებში უკრაინის ისა, ჩვენზე ამბობენ, შედალოცულო, არჩევნებსაც არ ატარებ და ვის არჩევნებზე ლაპარაკობ, ხო? მართლა გისურვებ ქვეყანა შეინარჩუნო და გაგვანებეთ თავი. ახალგაზრდებს მინდა მიმართოთ სოციალისტური ბანაკის ქვეყნების ტერიტორიაზე რომ ცხოვრობდნენ. ის ადამიანები გამოდიან და Europarlamentul, europarlamentarul zeu la paracop da, s-a cartelul sinaude, că și radi reben holme, ragațas. Rostii loberom, s-a cartelul și ședare vitareul loba, i-a fost mianul scone, am misiut cu a, ima achetebe, nemitorom, picroberom, Ucraina stugausor, dar ruseti, ho, mere vigați și jericho, unde dat gesta. Zalia patara kvekane biada arundarup irulat imas miadnen da tavianti gadasakhedan soradats ksevian imitor tavianti kvekanis patriotebi arian da chvens kvekanas sasaklauze nugaushebt me minda mimarto chvens prezidentsas da kalbatones ai opozitsiidan ras mogtses es kuchis aktsiebi dges chven tu ase moveketts ertmanets abkhazetze fikri da tskhinvalis regionze fikri გამურიცხულია. ვისი შვილის სისხლის დაღურა გინდათ რა? აი, დაფიქრდით, აბა დაფიქრდით ამაზე. რას იცავთ რა? ლაპარაკობთ უცხოელს რომ მოაწონოთ თავით, საქართველოს ის ასაკეთებთ. ხომ შეიძლება ვიცხოვროთ ისე რომ აი, დამთავრდა არჩევნები და ყველა ერთად ვაკეთოთ საქმე რა, გავაძლიეროთ საქართველოს. Საქართველო არ იქნება სათამაშო ბურთი ამ სათაურით სტატიას გავლენიანი შვეიცარიული გამოცემა აქვეყნებს სტატიის ავტორი ფსევდონიმით ალექსანდრე ვისალძე 2012 წლამდე პერიოდს იხსენებს და მკითხველს ნაცმოძრაობის ხელისუფლების დროს შეზღუდული თავისუფლებისა და ქვეყანაში გამეფებული შიშის შესახებ უყვება ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდს ავტორი ერთი ფრაზით დემოკრატიის ჩამქრალი შუქურა ასე ახასიათებს ავტორი წერს რომ მიუხედავად იმისა რომ სააკაშვილს მაშინ დასავლეთში დემოკრატიის შუქურას უწოდებდნენ შუქურის ეს ნათება მალე ჩაქრა და ყველა მოლოდინი დაიმსხვრა სტატიაში წერია რომ საქართველოში ჩატარებული არჩევნების შემდეგ არის განცდა რომ ქართულ მეიდანს აორგანიზებენ ავტორი ამ კონტექსტში წინა ხელისუფლების ავტორიტარულ რეჟიმს იხსენებს და მკითხველს უმიზეზოდ დაჭერილი ფოტოგრაფების ამბავს უყვება ავტორი მკითხველს ქართული ოცნების მიერ ევროინტეგრაციის გზაზე მიღწეულ შედეგებს ახსენებს. Საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, სადაც თამამად შემიძლია ვთქვა, რომ სერიოზული დარღვევები არ ყოფილა, მაქვს განცდა, რომ ქართულ მაიდანს აორგანიზებენ. ვითომ დემოკრატიულ არჩევნების სურათს გაყიდიან, ისევ ხელისუფლებაში დაბრუნდებიან და პოლიტიკური მოწინააღმდეგეების დევნას დაიწყებენ. ჩვენ შევთანხმდით, რომ ემოციებს არ მივცემთ ჩვენი მართვის საშუალებას, მხოლოდ ფაქტებით და არაფრით ფაქტების გარდა. Mas შემდეგ რაც სააკაშვილის ხელისუფლებამ სტრატეგიული ობიექტები რუსეთს მიჰყიდა და 2008 წლის ომის შედეგად ტერიტორიის 20% რუსეთს გადასცა, ქართული ოცნების ხელისუფლება ევროკავშირთან ასოცირების და თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას აფორმებს. ასევე კონსტიტუციაში ჩაწერს ნატოსკენ და ევროკავშირისკენ სწრაფვის ვალდებულებას და მიიღებს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსს. Ოცნების ხელისუფლება ისევ პროდასავლური კურსის მხარდამჭერად პოზიციონირებს, მაშინ რატომ რაცხავენ მას პრორუსად? Საქართველოს ხელისუფლების პრორუსად შერაცხვა არის ტიპური სტიგმატიზირება. Მე ვერ ხედავ დასავლური კურსიდან გადახვევის ნიშნებს. Რუსეთთან რაციონალური ურთიერთობა, რომლის ტანკები თბილისიდან რამდენიმე ათეულ კილომეტრში დგანან, ცუდია. Მით უფრო რომ საქართველოში რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენას არავინ ცდილობს. Ყველა ევროპული სახელმწიფო ურთიერთობს რუსეთთან რუსეთ-უკრაინის ომის შემდგომ, მათ შორის ჩვენი ქვეყნის მკაცრი კრიტიკოსებიც. Საქართველო ცდილობს გადარჩეს, სულ ეს არის. Საქართველო ელოდება დასავლეთთან ურთიერთობების გადატვირთვას. Საქართველოს სჭირდება დასავლეთი როგორც გზამკვლევი. Ეს არის მასშტაბი განვითარების, რეფორმების, ტრანსფორმაციის, დემოკრატიის, თუმცა ნამდვილის და არა გაყალბებულის. Თუმცა დასავლეთსაც სჭირდება საქართველო. ახალგაზრდა კავკასიური დემოკრატია, რომელმაც 30 წლის განმავლობაში საბჭოთა კავშირისგან დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ბევრი კონფლიქტი და ეკონომიკური პრობლემები გადაიტანა. ევროპას სჭირდება მისი პოტენციალი, მისი გეოგრაფიული მდებარეობა, რაც მთავარია ადამიანები, რომლებიც მზადარიან იყვნენ პარტნიორები და არა ბრძანებების ბრმა შემსრულებლები.
საქართველოს ეს პარტნიორობა არაერთხელ დაამტკიცა. გავიხსენოთ სულ მინიმუმ ნატოს ოპერაცია ავღანეთში, რომელშიც საქართველო როგორც ნატოს არაწევრი სახელმწიფო სოლიდური კონტინგენტით იყო წარდგენილი და 32 ჯარისკაცი და ოფიცერი დაიღუპა. მათ სიცოცხლე იმისთვის არ გაუწირავთ, რომ მათ სამშობლოს დასავლეთმა ხშირად და უსამართლოდ ხან წითელი ბარათებია ჩვენოს და ხანაც ყვითელი. არსებობს სხვაობა სწავლებასა და ჭკუის სწავლებას შორის. საქართველოს უნდა რომ ისწავლოს, თუმცა მას არ დაუმსახურებია, რომ როგორც ცუდი მოსწრების მოსწავლეს ისე მოექცნენ. მთელი თაობა საქართველოში განიხილავს ინგლისურს, ფრანგულს, გერმანულს, როგორც მეორე ენას და არა რუსულს. ისინი განსხვავებულად ცხოვრობენ, იმაზე განსხვავებულად, ვიდრე ჩვენ ცხოვრობდით, რომლებიც ჯინსებს მხოლოდ ოცნებებში ვხედავდით. ეს კი გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ვერც ერთი პრორუსული პარტია საქართველოში არჩევნებს ვერ მოიგებს. თუმცა დასავლეთის მხრიდან მუდმივი გაფრთხილებები და დასჯები ფრუსტრაციას იწვევს, რაც რუსეთს გაახარებს. Turketi მიიჩნევს, რომ რუსეთსა და უკრაინას შორის საერთო ენის ძიება გრძელდება, თუმცა არც ერთ მხარეს არ სურს ამ პროცესში დამარცხებული გამოვიდეს. ამის შესახებ თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა თურქული გამოცემისათვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. Ისრაელი ერაყს აფრთხილებს, რომ თუ უპრო ირანული გასამხედროებული ძალები ისრაელზე თავდასხმებს განაგრძობენ, ისრაელი ერაყში სამიზნეებს დაარტყამს. ცნობა სააგენტო საუდი ელაფი ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით ავრცელებს და წერს, რომ ისრაელმა თანამგზავრების საშუალებით მოიპოვა ინფორმაცია, რომ თეირანი ბალისტიკური რაკეტებისა და შესაბამისი აღჭურვილობის ერაყის ტერიტორიაზე გადატანაზე მუშაობს, რათა შემდგომ ის ისრაელზე მოსალოდნელი თავდასხმებისთვის გამოიყენოს. შეერთებულმა შტატებმა სამხრეთ კორეასთან და იაპონიასთან ერთობლივი წვრთნებისათვის რეგიონში B-18 ტიპის ბომბდამშენები გაგზავნა. სამხედრო საავიაციო წვრთნები ჩრდილოეთ კორეის მხრიდან კონტინენტთა შორისი ბალისტიკური რაკეტების საცდელი გაშვების საპასუხოდ ტარდება. გაერთიანებული შტაბის მიერ გავრცელებულ ცნობაში ნათქვამია, რომ სამხედრო სწავლებების მიზანი ფხენიანის მხრიდან საფრთხეზე სწრაფი რეაგირების მკაფიო დემონსტრირებაა. დაკვლავ საქართველო თბილისის ურბანული ტყის ლანდშაფტის აღდგენის პროექტის თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები შეუერთდნენ. 50-მდე სტუდენტმა დღეს მთაწმინდის ფერდზე სხვადასხვა სახეობის ხეები დარგეს. უნიკალური პროექტი საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ ქართუს, თბილისის მერიის გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და ფონდ განვითარება და გარემოს შორის გაფორმებული მემორანდუმის საფუძველზე ხორციელდება. Ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად მეტი ახალგაზრდები ჩავრთოთ, არა მარტო თქვა ბილიკის გავლაში, არამედ ამჯერად ისინი თვითონ ნერგების დარგვაშიც ჩავრთეთ, რადგან მიზანი არის რომ რაც შეიძლება ბევრმა ადამიანმა იგრძნოს თავი ამ პროექტის თანამონაწილედ, რომ მათ თავიანთი ნერგი დარგეს, თავიანთი წვლილი შეიტანეს, თვითონაც იამაყებენ და საუკუნეების განმავლობაში დაიცავენ ისინი და მათი შვილიშვილები ამ დიდ სიკეთეს, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. მონაწილეობა მივიღეთ გამწვანების აქციაში, რაც მნიშვნელოვანი არის ურბანული გარემოს განვითარებისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. Მინდა გადაუხადოთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტურ თვითმმართველობას, რითაც მონაწილეობას ვიღებთ მათი ეგიდით, ასე ვთქვათ, გამწვანების აქციაში და ამით ხელს უწყობთ უშუალოდ ქალაქის ეკოლოგიურ სისუფთავეს. უმნიშვნელოვანესი არის, რომ ყველა ჩავერთოთ, არა მხოლოდ ბუნებაში, როგორც ხედავთ, რამდენი ადამიანი ვართ გამოსული, ურთიერთობასაც ხელს უწყობს. კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით განხორციელდა პროექტი სამუსიკო სკოლების დათვალიერება სახელოვნებო განათლების რეფორმის ფარგლებში მათი საჭიროებების აღწერის მიზნით. პროექტის ფარგლებში ჩოხატაურში დასკვნითი ღონისძიება გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს გურიის რეგიონის სამუსიკო საგანმანათლებლო დაწესებულებების მოსწავლეებმა. ღონისძიების დასრულების შემდეგ გაიმართა პროექტის შედეგების შეჯამებაზე დისკუსია. იდეა მდგომარეობდა იმაში, რომ შექმნილიყო სამუშაო ჯგუფი, რომელიც დაივლიდა მთელ საქართველოს და მოუსმენდა ძალიან დიდი რაოდენობით ბავშვებს. ჩვენ ესე შევძლებთ გავაძლიეროთ აი ეს საშუალო რგოლი, ამ საშუალო რგოლის მნიშვნელობა განვავითაროთ ერთად და მხარი დაუჭიროთ ასეთ სკოლებს. წლები ასეთი დიდი მასშტაბის პროექტი არ განხორციელებულა. სამუსიკო სკოლების დირექტორები და პედაგოგ მასწავლებლები არიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ, რადგან განხორციელდა ეს პროექტი. ჩვენს მოსწავლეებთან ერთად უკრავდნენ ოზურგეთის ლანჩხუთის სუბსის სამუსიკო სკოლის მოსწავლეები ქართველ და უცხოელ კომპოზიტორთა შემოქმედებით და ნაწარმოებებს, რომელსაც უსმენდა თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის
armamat canile muzicul sebe. Am proiecte stuis, didi hrani vom zade vodit, da bucarit sa vadis nopțiune. Da, ma opliuarem bolut. Ასეთი იყო ახალი ამბები ორზე, დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ გაეცნოთ იმედინიუს RTL-ზე, ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 5 საათზე დაბრუნდება. Დროებით.